საარჩევნო დავების გადაწყვეტის პროცესის გაუმჯობესება აღნიშნულს ისახავდა მიზნად შეხვედრა, რომელიც ნომერ 59 ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიაში გაიმართა. კომისიის თავმჯდომარემ შეხვედრის მონაწილეებს საარჩევნო კოდექსში შესული უახლოესი ცვლილებები გააცნო. განვიხილეთ საკითხები, რომლებიც დაკავშირებულია სადამკვირვებლო მისიების მიერ თავისი ფუნქციების შესრულებასთან დაკავშირებით. ეს ეხება განსაკუთრებით იმ საკითხებს, როდესაც რაიმე განსაკუთრებული ხარვეზების შემთხვევაში სადამკვირვებლო ორგანიზაციები თავის ფუნქციის შესაბამისად წერენ საჩივრებს, განცხადებებს, რაც შეიძლება უფრო დახვეწოთ და მნიშვნელოვანი გავხადოთ ნებისმიერი საარჩევნო პროცესი. თავისთავად ხადია ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ თქვა საჩივრის დაწერა თვითმიზანი არ არის, მთავარი არის გქონდეს საშუალება, რომ წინასწარ თუ კი შევხედავთ, რომ რაღაც ვერ მიდის ისე, მანამდე მიუთითოთ და თუ კი თქვა არ მოხდება ამის შემდეგ ამ მითითებების გასწორება, ამის შემდეგ ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მკაცრად მოვთხოვოთ იმ დამღვევ პირებს, რომლებიც რეალურად საარჩევნო პროცესებს შეიძლება ხელს უშლიდნენ კიდევაც. მაგრამ მთავარი პრინციპი გახლავთ ის, რომ არჩევნებში ჩართული მხარეებისათვის მნიშვნელოვანია არჩევნები ჩატარდეს გამჭვირვალედ, სამართლიანად და ისეთი პროცესების ზუსტი მართვით, რომელიც საარჩევნო კანონმდებლობით არის გათვალისწინებული. შეხვედრას ძირითადად ქუთაისში მოქმედი სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მათ მსგავსი ტიპის შეხვედრების მნიშვნელობას გაუსვეს ხაზი, რაც მათი თქმით საარჩევნო პროცესების უფრო კვალიფიციურად დაკვირვების საშუალებას მისცემთ. საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე მისაუბრა იმ ძირითად გამოვლენილ პრობლემებზე, რაცაც ადგილი ჰქონდა წინა არჩევნების დროს და ზუსტად ამ იმ მიზნით, რომ მსგავს პრობლემებს ადგილი არ ჰქონდეს მომავალ არჩევნებზე. ეს იყო ძირითადად აგიტაციის თემა, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის საჯარო მოხელეები აგიტაციისთვის იყენებენ სოციალურ ქსელებს. ასეთი შემთხვევები იყო წინა წელს, თუმცა აქ არის საუბარი აგიტაციის დადგენა, ფაქტის დადგენა არის ძალიან რთული, იმიტომ საკანონმდებლო ბაზაც არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს ზუსტი განსაზღვრება მიცეს, რა ითვლება აგიტაცია, და ზუსტად ამაზე იყო საუბარი და იმის განსაზღვრება უფრო დააკონკრეტა პრაქტიკაში, რა შეიძლება მიიჩნიოთ აგიტაციად და რა არა. ოლქის თავმჯდომარემ გააჟღერა თავის ხელში რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენ აწყობილი დავეთანხმეთ, თუმცა ნაწილები არ დავეთანხმეთ იმასთან დაკავშირებით, რომ მეტი აქტიობა აწყობდანაც საჭირო, ისე როგორც სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან, იგივე სოციალურ ქსელებთან მიმართებით, იმიტომ უკვე დაწყებულია რეალურად ამ მდგომარეობის სოციალურ ქსელებში სხვადასხვა ინფორმაციების განთავსება და გარდა ამისა, რაც უკვე მიახლოვდება 28 ოქტომბერს ნიშნული, იმენად რო იქნება გააქტიურებული და გარკვეულწილად ამხრივად რეკომენდაციებს იქნება მომზადებული და იყო კიდეც უკვე საკანონმდებლო დონეზე, არის უკვე ცვლილებები, რომელიც აქ აჟღერდა, რომელიც მეტნაკლებად შეიძლება ცალსახა დადებით ეთას იქნას არკული, თუმცა ცალსახა შეიძლება იქნას ვარყოფითად შეფასებული, თუმცა ამას გვაჩვენებ ჩვენ არჩევნების მიმდინარეობა. შეხვედრას მედიის სფეროს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მათ საარჩევნო ადმინისტრაციისგან მიღებული ინფორმაციის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ყველა ახალი ინფორმაციის მიღება საარჩევნო ადმინისტრაციიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში როგორც საარჩევნო ადმინისტრაციას, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდათ რეკომენდაციები და ნაწილობრივ იქნა გათვალისწინებული ეს რეკომენდაციები, თუმცა მედიის წარმომადგენლებისთვის, რომლებიც არამხოლოდ არჩევნების დღეს, არამედ მთლიანად საარჩევნო პროცესში ვაკვირდებით მიმდინარეობას, ძალიან მნიშვნელოვანია იგივე სოციალურ ქსელებთან დაკავშირებით, როგორ ვითარდება მოვლენები და რამდენად აქტიურები არიან ამ შემთხვევაში ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლები და სწორედ ამაზე სამწუხაროდ ვერ იქნა პასუხი მიღებული, აიკრძალება თუ არა ეს ვთქვათ არასამუშაო საათებში თუ სამუშაო საათებში, რამდენად გაითვალისწინებს ამას შესაბამისი უწყება, რომ ვთქვათ ამის შესახებ იქნას რაღაც გარკვეული ზომა მიღებული, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე, ხა ჩვენ რასაც დავკვირვები ვართ, მაგალითად იყო წინა არჩევნების შემთხვევაში ნამდვილად, რომ გამოქვეყნებული იყო სამუშაო საათების დროს, მაგრამ მერე საათი იყო გადაკეთებული, ანუ Facebook-ს ნამდვილად აქვს ეს შესაძლებლობა. ნომერ 59 ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისია მსგავსი ტიპის ინფორმაციულ შეხვედრებს მომავალშიც გეგმავს.